სამწუხაროა, რომ ჩვენ ვერ შევქმენით არაერთ პარტიული დოკუმენტი. პოლიტიკურ ელიტაში ისევ არსებობს ერთმანეთის დაჩაგვრის სტილი. გიორგი მარგველაშვილი ქართული ოცნების მიერ კონსტიტუციის მიღებას, საპარლამენტო ოპოზიციის ჩართულობისა და პრეზიდენტის რეკომენდაციების გათვალისწინების გარეშე ასე აფასებს. გაცხადება პრეზიდენტმა კონსტიტუციის მიღების დღესთან დაკავშირებულ ღონისძიებაზე გააკეთა, სადაც ოცნების ლიდერები მიწვეულები არ ყოფილან. მართველმა გუნდმა კი გუშინ ახალი კონსტიტუციის ბეჭდური ვერსიის პრეზენტაცია მოაწყო, სადაც მარგველაშვილი დაპატიჟეს, თუმცა პრეზიდენტი არ მივიდა. სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევქმენით არაერთ პარტიული საკონსტიტუციო დოკუმენტი. სამწუხაროდ პოლიტიკოსების მიერ, ერთი ქართველის მიერ, მეორე ქართველის დაჩაგვრა ჯერ კიდე პოლიტიკური ელიტის სტილია, რომ ერთიან რაღაცა თემებზე გაერთიანება ჯერ კიდე გვიჭირს. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ყველა თემაზე ერთნაირად ფიქრობდეთ, მაგრამ არის საკითხები, რომლებში ჩვენში განსხვავება არ უნდა იყოს. ეს საკითხები არის ჩვენი ერის დამოუკიდებლობა და თავისუფლება, ეს საკითხი არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, ეს საკითხი არის ჩვენი დემოკრატია.